კატალეკო. ერთხელ ლუკას კოლიდან შინ ბრუნდებოდა. უცებ წკმუძუნი გაიგონა. მიხად მოიხადა და ღობის ძირას ლეკვი დაინახა. წკავ, წკავ, წკავ. წკმუძუნებთან. ლუკა ლეკვთან მივიდა და ჩაიცუცკა. ლეკვი გაჩვიდა. ლუკამ ლეკვს თავზე ხელი გადაუსვა და უთხრა. ნუ გაშინია, ჩემთან წაიყვან. ლუკამ ლეკვი ხელში აიყვანა და გზა განაგრძო. დედამ ლუკა რომ დაინახა, კითხა. ეს რა არის ლუკა? რატომ ხავს ხელში ქუჩის სახლი? დედა, ნახე რა საყვარელია. ლუკამ ლეკვი ძირს დასვა. ლეკვი სულ ყავისფერი იყო. დედამ ლეკვს დახედა და ლუკას კითხა. სად იპოვე? გზაზე ვიპოვე ღობის ძირას. უპატრონოა, წკუნტუნე. დედა, ჩვენთან იყოს, გთხოვ. დედა დაფიქრა. მერე გაიღიმა და თქვა. კარგი, ოღონ ჯერ ვეტერინარს ვაჩვენოთ. ხომ ჯანმრთელია. მერე საჭმელი ვაჭამოთ და დავუბანოთ. ვეტერინარმა ლეკვი გასვა. ჯანმრთელია, შეგიძლიათ დაიტოვოთ. თქვა მან. ლუკამ ტანსაცმელი გამოიცვალა. დედამ სახლი და ლამბაკი გამოიტანა და ძე დაასხა. ლუკამ ლამბაკი ლეკვის წინ დადგა. ლეკვმა რძის ლეპა დაიწყო. შამპუნით დავუბანოთ, დედა. შენი შამპუნით? კარგი, შენი შამპუნით დავუბანოთ. თქვა დედა. მერე სახლიდან ტასტი და თბილი წყალი გამოიტანა. ტასში თბილი წყალი ჩაასხეს. შიგ ლეკვი შეუსეს და შამპუნი წაუსვეს. ლეკმა წკმუტუნი და ფართხალი დაიწყო. ამ დროს მამაც მოვიდა. ეს ლეკვი საიდან? იკითხა მამა. ლეკმა ფართხალი შეწყვიტა და გაჩვდა. ქუჩაში ვიპოვე, უპასუხა ლუკა. ლეკვი ტასტიდან ამოიყვანა და პასახოში გააფრთხა. რა დაარქვით? ღიმილით იკითხა მამამ და დედას შეხედა. ჯერ არაფერი, თქვა დედამ. რა დავარქვათ? იკითხა ლუკა. ერთად მოვიფიქროთ. ახლა სახლში შემოდით. არ გაჩნდეს ლეკვი, თქვა დედამ და კარი გააფრთხა. ყველანი შიგ შევიდნენ. ლუკას ხელში პასახოში გახვეული ლეკვი ეჭდა. ლუკა მთელი საღამო ლეკვთან ითამაშა. მეორე დილით კი სკოლაში ბოთასთან ერთად წავიდა.